ქვეყანაში მიმდინარე მთავარი ეკონომიკური მოვლენების კომპეტენტური ანალიზი. ეთერში კაპიტალის დროა სანდრო ვეფხვაძესთან ერთად. საღამოშნობის გალბატონებო და ბატონებო, ეს თქვენი კაპიტალია რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში FM 92.3 და 3-ზე. როგორც მოგეხსენებათ, სამშაბათი და პარასკევი ეს ის დღეებია, როდესაც გთავაზობთ ანალიტიკურ გამოშვებებს, ნუ გამონაკლის რა თქმა უნდა არც დღეს აუშვებთ. ეს ის დღეა, როდესაც საინტერესო კომპეტენტურ სტუმრებთან ძალიან მნიშვნელოვან ბიზნეს საკითხებს ვსვავთ და როგორც წესი წევთ ხოლმე ბიზნეს ტემპერატურას. დღეს მოხდება იგივე ფორმატში ამ შემთხვევაში, მაგრამ მანამდე სანამ ეს მოხდება და ძალიან საინტერესო სტუმართან გავხსნით დღევანდელ გამოშვებას, მანამდე მე რამდენიმე სიტყვით მინდა გითხრათ დღევანდელი ბიზნეს და ეკონომიკური თემების შესახებ, რომელმაც დღეს დაგვამახსოვრა თავი. პირველი ფულად საკრედიტო ბაზარზე მინდა, ასე ვთქვათ, ვისაუბრო ზუსტად რამდენიმე წუთით სახაზინო ვალდებულებების აუქციონზე 50 მილიონი ნომინალი ლარის ფასიანი ქაღალდები გაიყიდა ფინანსთა სამინისტროს სახაზინო ობლიგაციების აუქციონზე. ამ შემთხვევაში საუბარი 365 დღიანი ვადიანობის, სხვათა შორის, ახლა მოგეხსენებათ, გასუკვირაში იყო 2 წლიანი ვადიანობის ფასიანი ქაღალდების ტრანზაქცია. Ну, განსხვავებით ამისა, ну, ახლა 365 დღიანი, ასე ვთქვათ, ვადიანობა გვაქვს ახლა და ну, ეროვნული ბანკის ინფორმაციით აუქციონში, ну, მოთხოვნა 94 მილიონი ლარი შეადგინა და ну, შეიძლება ითქვას, რომ მონაწილეობა მიიღო 7 კომერციულმა ბანკმა. განსხვავებით ასევე წინა სახაზინო ობლიგაციების აუქციონისა, სადაც 5 კომერციული ბანკი მონაწილეობდა. შეიძლება ითქვას, რომ ეს არის დაახლოებით, ну, ახლა თუ ავიღებთ საშუალო შეწონილს და ორი კვირის დიაპაზონს, მთლიანობაში ფინანსთა სამინისტროს სახაზინო ობლიგაციების აუქციონზე 150 მილიონი ლარის ნომინალის ფასიანი ქაღალდები გაიყიდა. Ну, ახლა როგორ შედეგს და რა ტიპის დივიდენდებს მოიტანს ეს ყველაფერი, ну, ამას რა თქმა უნდა, ფულად საკრედიტო ბაზრის ანალიტიკოსებთან ერთად შევაჯამებთ. ჩემი შეხედულება თუ გაინტერესებთ, კარგია, თუმცა ასეთი სიხშირით არ უნდა ხდებოდეს მსგავსი ტიპის ინტერვენციები, თუმცა მე მჯერა იმისა, რომ ეროვნულ ბანკში მუშაობენ ნამდვილად კვალიფიციური კადრები და ნამდვილად ესმის თავიანთი საქმე, აქედან გამომდინარე მე მეტს ამ თემაზე არაფერს არ ვიტყვი შეგნებულად. გარდა ამისა, დღეს რა ხდებოდა? დღეს ხდებოდა ის, რომ ეკონომიკის მინისტრმა პრემიერის ეკონომიკურ მრჩეველთან ერთად საერთაშორისო და ადგილობრივ ანალიტიკოსებთან ჩაატარეს, ესე ვთქვათ, ძალიან საინტერესო დისკუსია, ასე ვთქვათ, პანელური დისკუსია, სადაც საუბარი შეეხო პოსტპანდემიურ პერიოდში ქვეყნის პოზიციონირებას. პოზიციონირებას სხვადასხვა მიმართულებებით, როგორც ტურიზმის მიმართულებით, ასევე შემოდინებების კუთხით, ფულად საკრედიტო კუთხით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოკლედ, საინტერესო დისკუსია იყო. თითქმის ყველა ქართველმა ანალიტიკოსმა მიიღო მონაწილეობა ამ დისკუსიაში და ნუ იმედია, რომ მსგავსი ტიპის ბჭყალებში ტვინების ჭიდილი გამოიღებს შედეგს და ნუ იმედია, რომ სწორი მენეჯმენტის შემთხვევაში ჩვენ მოახდენთ იმ ეკონომიკური ოზონის შრეების ამოვსებას, რასაც ჩვენ ველით რეალურად პოსტპანდემიურ პერიოდში. და მათ შორის, ახლა მე ყველაზე ძალიან და ყველაზე დიდი ყურადღებით უყურებ იმას, რომ სწორად მოხდეს მიზნობრიობის განსაზღვრა იმ კონტრიბუციის, იმ ფინანსური კონტრიბუციის, რასაც ჩვენ ველით, ნუ პირველი ტრანში უკვე განხორციელებულია 3 მილიარდი დოლარის მოცულობის საერთაშორისო დონორებისგან და პარტნიორებისგან და ნუ ის დარჩენილი, ვთქვათ, მეორე ტრანში, რასაც ჩვენ ველით, იმედია, რომ გადანაწილდება ადეკვატურად, რელევანტურად და წაადგება მხოლოდ და მხოლოდ ჩვენს ეკონომიკას. მაშასე, ნუ ეს ორი თემა იყო, რაზეც მინდოდა დღეს მესაუბრა თქვენთან და ნუ ამაზე უკვე ახლო მომავალში კომპეტენტურ სტუმრებთან აუწევთ ბიზნეს ტემპერატურას. ახლა მცირედი ტიხნის შემდეგ შევალთ პირდაპირ ეთერში და ძალიან საინტერესო სტუმართან ერთად მიმოვიხილავთ ქართული ღვინის ინდუსტრიას. შორს აწახვიდეთ. ეთერშია გადაცემა კაპიტალი სანდრო ვეფხვაძესთან ერთად. აშასე, ტიხლის შემდეგ უკვე ვრუნდებით პირდაპირ ეთერში და შუხმან ვაინს ჯორჯიას ხელმძღვანელი უმშვენიერესი ნუცა აბრამიშვილია ჩვენთან სტუმრად. ნუცა, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის და იმისთვის, რომ საქმიანი დღის ბოლოს გამონახეთ დრო და ხართ ჩვენთან. და პირველ რიგში, პოსტპანდემიურ პერიოდზე მინდა გკითხოთ, მე ვიცი, რომ შუხმან ვაინს ჯორჯიამ ცალკეული მიმართულებებით, იგივე სასტუმროების კუთხითაც, მათ შორის ღვინის ინდუსტრიის კუთხითაც, საკმაოდ აქტიურად დახვდა პოსტპანდემიურ პერიოდში და საკმაოდ აქტიურად განავითარა ცალკეული მიმართულებებიც. თუმცა ცხადია, მეტ კონკრეტიკას ჩვენი მსმენელი თქვენგანელი, ამიტომაც გისმენთ ყურადღებით. მოგესალმებით, სანდრო, მივესალმები მსმენელებს, ძალიან მახარებს ამ სტუდიაში, მე მგონი პირველად ვარ სტუმრობა. ძალიან კარგი ფორმატია და წარმატებებს გისურვებთ. რასაკვირველია, ღვინის სექტორისთვისაც ძალიან ბევრი გამოწვევებით დაიწყო პოსტპანდემიური პროცესები, თუ შეგვიძლია მას უწოდოთ, რომ არის ეს ნამდვილად პოსტპანდემიური
პანდემია და არ ვართ ისევ პანდემიაში, რომელიც რაღაც გარკვეული პერიოდი გაგრძელდება, ცხადია, ამიტომაც სექტორს მოუწია მთლიანად გადაწყობა აი ამ სიტუაციაში, რომელსაც ქვია ესეთი ნეგატიური მოლოდინები. თუმცა რასაკვირველია, აღვინი სექტორი განაგრძობს მუშაობას, განაგრძობს წარმოება მუშაობას, ქართული ღვინო გადის ექსპორტზე, რა ძალიან მნიშვნელოვანია. ალბათ ყველა სახსოვს, რომ როდესაც იყო შეზღუდვები, ეს არ შეეხო წარმოებას, წარმოება იყო პირველი, რომელიც დაშვებულ იქნა ამ ეკონომიკურ საქმიანობაში, რამაც რასაკვირველია გაამარტივა ამ რისკების მართვა. შუხმან ვაინს ჯორჯიას რაც შეეხება, ჩვენც ასევე არ შეგვიჩერებია ჩვენი წარმოება, ვაგრძელებთ ექსპორტს რასაკვირველია მცირედ შესწორებული, ასე ვთქვათ, მონაცემებით, ვიდრე ეს იყო დაგეგმილი თუნდაც წლის დასაწყისში. მაგრამ სასიხარულა ის არის, რომ ქართულ ღვინოზე მოთხოვნა რჩება და ფასის ვარდნას არ აქვს ადგილი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. რაც შეეხება ტურიზმს, ტურიზმი ასევე რასაკვირველია შეჩერებული არა მარტო საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში. თუმცა შიდა ტურიზმზე მუშაობთ აქტიურად, როგორც ვიცი. და ამან ფაქტორად ჩაანაცვლა შიდა ტურიზმი. ცხადია, ჩვენ ვერ შევატარებთ ეკონომიკურ მაჩვენებლებს ვეს სტატისტიკურ ჭრილში ის, რომ უცხოელი ვიზიტორი საქართველოში კონკრეტულ თანხას ხარჯავდა და ქართველი რამდენს ხარჯავს, გამომდინარე, რომ ცირე ბაზარი გვაქვს მხოლოდ აქედან გამომდინარე. ამიტომ პირობითად და ირიბად ეს არის ძალიან დიდი ბენეფიტი და მიღწევა საქართველოს უფრო რეგიონებისთვის, იმიტომ რომ ქართველმა ხალხმა ჩვენ დავიწყეთ ჩვენივე ადგილების თავიდან გაცნობა, შეყვარება, მონახულება და აი ეს იმ ვალის, ასე ვთქვათ, იმ სოციალური პასუხისგებლობის მოხდა, ვალის მოხდა, რომელსაც ქვია, რომ ერთმანეთს ყველა დავეხმაროთ და ჩვენვე შევძლოთ ქართული ბიზნესის გადარჩენა. ძალიან მაგარია, თქვენი აზრით, აი რა სტიმულს და რა ბიძგს მისცემს თუნდაც იგივე პრემიერ-მინისტრის გუშინ წინდელი განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ უნდა გავიცნოთ ქვეყანა, ვიმოგზაუროთ საქართველოში და ასე შემდეგ და შემდეგ. ახლა სანდრო პრემიერი გააკეთებდა ამ განცხადებას, კერძო სექტორს უკვე ქონდა მზაობა იმასთან დაკავშირებით, რომ მისი ინვენტარით, თუნდაც ცალკეული სერვისებით, მომსახურებით და ასე შემდეგ უნდა დახვედრო და უკვე მზაობაში ადგილობრივ აუდიტორიას. თუმცა თქვენ, მე როგორც ვაკვირდები და აქტიურად ვაკვირდები რეალურად თქვენს ოპერირებას, გაცილებით უფრო ადრე დაიწყეთ მომზადება, უფრო მეტიც აი გავიხსენებთ, თუნდაც აი როდესაც სატელეფონო ჩართვა ქონდა თქვენთან, თქვენ ეს ახსენეთ რეალურად თქვენი მზაობის შესახებ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, უფრო დეტალურად რო გითხრათ, მოკლედ აი რა ტიპის სამუშაოები გაწია კომპანიამ იმისთვის, რომ სრულ მზადყოფნაში დახვდეს ვიზიტორებს. ბატონო, ეს იყო თქვენ როგორც ახსენეთ, ეს იყო ფაქტიურად მარტის, ну აპრილის პერიოდი, მაშინ როდესაც ალბათ ყველა კომპანია გადავიდა ანტიკრიზისული გეგმის დაწერაზე და შემდგომ ცხადია განხორციელებაზე, ისევე როგორც საქართველოს ხელისუფლება სექტორალურად. შესაბამისად, ესეც იყო ჩვენი ანტიკრიზისული გეგმის ნაწილი, რომ გადაგვეწყო ჩვენი სერვისები, ფასები, ასევე ფასთა პოლიტიკა ადგილობრივ სტუმრებისთვის, იმიტომ რომ შემოსავლიანობა და მსყიდველობით უნარიანობა ცხადია განსხვავდება ევროპელი მოქალაქის და ქართველის. ამიტომ ჩვენ მოვახდინეთ ის, რომ შევიმუშავეთ სხვადასხვა პაკეტები, სხვადასხვა შეთავაზებები, სადაც მეტი წილი ორ მიმართულებას გავუმახვილეთ. ეს იყო ის, რომ პირველი ფაქტიურად ჩაკეტვის პირობებში იყო ძალიან დიდი ფსიქოლოგიური ტრამვა, რომელიც ყველა მივიღეთ, როგორც შენ, ასევე მე და ყველამ, ასევე არამარტო ქართველმა მოქალაქემ, არამედ მთელმა მსოფლიომ. ამიტომ აი ეს ფსიქოლოგიური იმიდან გამოსვლა, ჩაკეტილობიდან გამოსვლა, ჩვენ შევთავაზეთ ჩვენი სპა პროცედურებით, იმიტომ რომ wellness-ი, ეს არის მიმართულება, რომელიც უხდება ასევე ფსიქოლოგიურ მდგომარეობას, ეს არის აბსოლუტური გამოჯანსაღება ადამიანის მდგომარეობის. ამიტომაც ჩვენი სპა პროექტი, რომელიც არის ღვინის სპა, მდებარეობს კახეთში, ჩვენს შატოში, აი ეს პაკეტი შევიყვანეთ ფაქტიურად სრულად უფასოდ და ამით ძალიან დიდი მოთხოვნა წარმოიქმნა, იმიტომ რომ მეორეს მხრივ კი, რა თქმა უნდა, გაზარდა, იმიტომ რომ ყველას უნდა და გამოსვლა გარეთ, უნდა და გამოჯანსაღება და რაღაცა ისეთი
განტვირთვის მიღება, რასაც ფანტასტიურად იძლევა ჩვენი რეგიონი, ხო, კახეთი და ზოგადად ასევე არა მარტო კახეთი. შესაბამისად, მეორე მიმართულება იყო ის, რომ დიდი აქცენტი გავაკეთეთ ჩვენი ახალი ნუკვე შარშანდელი გახსნილი ღვინის, შუხმანის ღვინის სოფელში, კერძოდ ვილებში და სხვა. გამომდინარე იქედან, რომ ეს იყო მსოფლიო ჯანდაცვის უმთავრესი რეკომენდაცია, რომელიც ასევე გრძელდება, ეს არის სოციალური დისტანცირება თუ ასე შემდეგ, ყველასთვის ნაცნობი ფრაზები, რომელსაც რაც საკვირველია, მე აღარ გავიმეორებ. ზუსტადაც რომ ჩვენი ვილები, რომელიც არის აბსოლუტურად დისტანცირებული ერთმანეთისგან და ასევე სასტუმრო კომპლექსისგან, ასევე ესეც წამოვწიეთ წინა პლანზე. ხო, ეს სპონტანურად მოხდა, იმიტომ რომ პანდემიამდე პერიოდში უკვე დისტანცირებული დაგეგმარების იყო, შეიძლება იყოს. ის ესედაც დისტანციური იყო, თუმცა ეხლა დისტანციას თუ ვამბობ, მანამდე ვამბობდით, რომ ეს არის ექსკლუზიური დასვენება, ძალკე მდგომი დასვენება, როდესაც არ სურს ადამიანს აერიოს, ასე ვთქვათ, სასტუმროს დამსვენებელთან ერთად, ამიტომაც ეს იძლეოდა მის საშუალებას და ზუსტადაც რომ აქვე რომ ვთქვა, ტურიზმის მიმართულებაში, ასევე დეველოპმენტის მიმართულებაში წინ წამოიწია ახალმა ტრენდმა, ეს არის რაღაცნაირად ესეთი განცალკევებული შენობების არსებობა და სხვათა შორის ამაზე საკმაოდ ესეთი მზარდი მოთხოვნა არსებობს მსოფლიოში, იმიტომ რომ სახლი გახდა ადამიანის, ასე ვთქვათ, ესეთი ნამდვილი ციხესიმაგრე და დაცულობის განცდა, სწორედაც რომ ეს ვილები იძლევა და ამხრივ მე როგორც ხედავ, ის პანდემიურ პერიოდშიც არ დაგიკარგავთ დრო და საკმაოდ აქტიურად ავითარებდით, ასე ვთქვათ, ცალკეულ მიმართულებებს. მე მინდა გითხოთ ახლა რა, ვინაიდან რადგანაც სასტუმროების მიმართულებით წარიმართა ჩვენი საუბარი, ვილების მიმართულებითაც, მათ შორის დეველოპმენტის მიმართულებითაც, ნუ ღვინის თემას ოდნავ მოგვიანებით გავშლი თქვენთან. მანამდე მე მინდა გითხოთ, აი ეს პერიოდი, როდესაც მოდით ასე ვთქვათ, ტურიზმის ინდუსტრია, ქართული ტურიზმის ინდუსტრია, არა მარტო ქართული, აღმოჩნდა ფრონტის წინა ხაზზე. შესაბამისად იყო ინიციატივები ცალკეული, რომ სახელმწიფოს გაეწია თუნდაც იგივე შუამავლის როლი საბანკო სექტორთან მიმართებაში, ჩაერთო ცალკეული, ესე ვთქვათ, საშეღავათო პირობები საგადასახადო კოდექსში ძირითადად. მოხდა გარკვეულწილად გადავადებები იგივე საბანკო სესხების რესტრუქტურიზაცია 6 თვით, ნუ აქ ფიზიკურ პირებს შემთხვევაში 6 თვით, ბიზნეს ოპერატორებისთვის 3 თვით, იგივე საშემოსავლო და ქონების გადასახადის 4 თვით გადავადება. თქვენი აზრით, ბაზრის ერთ-ერთი უმსხვილესი მოთამაშის აზრით, თქვენ აზრით, აი ეს რამდენად რელევანტური იყო სექტორისთვის, იყო თუ არა ზღვაში წვეთი და რეალურად მეტი არის თუ არა გასაკეთებელი? ეს იყო მოკლევადიანი, ასე ვთქვათ, ხსნა. იმიტომ რომ იმ მომენტისთვის ცხადია, აბსოლუტური ჩაკეტილობა იყო, ასევე ვერც ადგილობრივ ტურიზმზე ვერ მივიღებდი შეზღუდვებიდან გამომდინარე, ამიტომაც უმნიშვნელოვანესი იყო თუნდაც ამ 4-თვიანი და 6-თვიანი დახმარების არსებობა, თუმცა ეს არის მოკლევადიანი ხსნა. ჩვენ ვერ ვისაუბრებთ გრძელვადიან ჭრილში, თუნდაც ერთი წლის ჭრილში, რომელიც ასევე მოკლევადიანად შეიძლება ჩაითვალოს, და არც შუავადიან ჭრილში. ეს ეკონომიკური ეფექტები იყო მხოლოდ და მხოლოდ ერთჯერადი, რომელიც როგორც ფიზიკურმა პირმა მიიღო, ასევე ბიზნეს სუბიექტებმა. შესაბამისად, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ პოსტპანდემიური პერიოდიც ასევე იქნება განხილული და ასევე მოხდება სხვადასხვა საშეღავათო სქემების მუშაობა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის ზოგადად სექტორის და შემდგომ უკვე მთლიანად ეკონომიკის განვითარებისთვის. აბსოლუტურად გეთანხმებით, აბსოლუტურად გეთანხმებით. გადავიდეთ მაშინ ახლა უკვე ვინის მიმართულებაზე. მე შეხეთაშორი ძალიან კარგად მახსოვს, კიდევ ერთხელ ახსენებ თქვენ სატელეფონო ჩართვას, როდესაც თქვენ ახსენეთ, რომ მიუხედავად თქვათ არსებული სიტუაციისა, მაინც აქტიურად იყო, ასე ვთქვათ, საექსპორტო ბაზრის მიმართულება განვითარებული, ბრძოლათ მაინც აქტიურად მიმდინარეობდა პროდუქციის ექსპორტზე გატანა და მოთხოვნა ქართულ ვინოზე იყო, რაც ძალიან კარგია. წელს ორწლიანი პაუზის შემდეგ პირველად ჩატარდება субсидиრებული რთველი. აქაც გარკვეულწილად სახელმწიფომ შეიძლება ითქვას სოციალური აქტორის როლი მოირგო, რასაც მე ნუ მივესალმები, იმიტომ რომ ახლა დარგ ჭირდება და აქედან გამომდინარე ჭირდება. თქვენი აზრით, აი ეს რამდენად მოახდენს გავლენას ფასწარმოქმნაზე ერთის ხრივ და მეორე ზოგადად კერძო სექტორის ოპერირებაზე? რო არ უნდა ერეოდეს სახელმწიფო ფასწარმოქმნაში, ამას ყველანი ვთანხმდებით, უბრალოდ აი ეს კომპონენტი ბაზრის ერთ-ერთ მსხვილ მოთამაშეს, შუხმან ვაინს ჯორჯიას, მოდით ასე ვთქვათ, აი რა შეფასებას გააკეთებთ?
გამომდინარე იქედან, წეღან რაც ვახსენეთ, რომ ეს არის მოკლევადიანი ხსნა, ესეც მოკლევადიანი ხსნა არის, ერთჯერადი სახის ინტერვენცია იქნება, ცალსახად რთველი ახლოვდება და შესაბამისად ერთხელ მოხდება ეს ამის განხორციელება, თუმცა აქაც არის სხვადასხვა მიმართულება. ის რომ პირველ რიგში გეტყვით, რომ არის მოქმედებს ფასზე, იმიტომ რომ საქართველოს ქართული ღვინის მოთხოვნა და რაც ზოგადად წევს ფასს, ეს არის წითელ ყურძენზე, წითელ ჯიშის ყურძენზე. შესაბამისად, სუბსიდირება ამ შემთხვევაში მხოლოდ გავრცელდება მხოლოდ თეთრი ჯიშის ყურძენზე. ამ შემთხვევაში უხვ იმ საფერა წითელზე, რომლის ტერიტორიებიც უფრო მეტია და რომელიც უფრო ჭარბობს ამ შემთხვევაში გლეხის პორტფელში. ამას ზოგადად მე არაერთხელ ვამბობ, რომ სუბსიდიას უფრო მეტი წილი ბენეფიტისა არის მოდის გლეხზე, უშუალოდ ანუ ფერმერზე. სახელმწიფოს როლი ამ შემთხვევაში, მიზანი სწორედ ეს, რომ ანტიკრიზისული პროგრამის ფარგლებში იყო ის, რომ გლეხი ასევე დაეყენებინა უპირატეს მდგომარეობაში, როგორიც არის თუნდაც მეღვინე. იმიტომ რომ მეღვინეს ერთის მხრივ თუ აქვს გასაღების ბაზარი და თუ აქვს ეს კემაწყობილი, როგორც ხდება ხოლმე, გლეხი ამ შემთხვევაში ყოველთვის ვერ, იმიტომ რომ გლეხი აწვდის რესურსს და ეს არის უმთავრესი რესურსი, ეს ჩვენი 8000 წლის ტრადიციის მეღვინეობა, რომელიც ასევე უმნიშვნელოვანესია. ამიტომ გლეხს რომ არ დარჩენოდა ჭარბი ყურძენი და ასევე მომხდარიყო სტიმულირება რთველი ზოგადად, ხორციელდება ეს თეთრ ყურძენზე უშუალოდ სუბსიდირება. ნუ იქ რაც საკვირველი არის, სხვადასხვა გრადაციები ის რომ დავშათ, ხოცა კონკრეტულად დიდ ბევრის ჩაბარებაზეა საუბარი, ამიტომ ამ ხრივ ჩვენთვის სურათს ეს არცulis, იმიტომ რომ ალბათ შეიძლება იმიტომაც არცulis, რომ ჩვენ არ ვართ დამოკიდებული ყურძნის ჩაბარებაზე, ვინაიდან და რადგან ჩვენი ფართობები გაგვეჩნია, ანუ ჩვენი ვენახები. რა თქმა უნდა. და აი ამ წრილში ბოლოს უკვე მინდა გითხოთ კომპანიის სამომავლო გეგმებზე. თქვენ ერთ-ერთი კომპანია ბრძანდებით, რომელმაც ევროპის ბაზარი ერთ-ერთმა პირველმა აითვისა. რას შემდეგ და რას შემდეგ, ეხლა ჩამონათოს აღარ გავაგრძელებ, როგორი იქნება თქვენი აქტივობა, ანუ პოსტპანდემიურ პერიოდში თქო არ ვიტყვი, იმიტომ რომ ეხლა ძალიან აქტიურები ხართ. აქედან გამომდინარე, როგორია თქვენი სამომავლო გეგმები ხანმოკლე თუ ხანგრძლივ პერსპექტივაში? რასაკვირველია, შუხმან ვაინს ჯორჯიას პოლიტიკა უცვლელი რჩება. ჩვენი მიმართულება არის აქტიური ბაზრების დივერსიფიკაცია და ექსპორტი, ღვინის წარმოება, შესაბამისად ტურიზმი და ტურისტული მიმართულებით ასევე საკმაოდ კარგი პროექტები გვექნება დაგეგმილი, თუმცა 2020-ის დარჩენილი პერიოდი და 2021 ეს იქნება პერიოდი, როდესაც უნდა გადავხედოთ ჩვენს პრიორიტეტებს, ჩვენს კრიტერიუმებს და აი ამის მიხედვით უკვე დავგეგმოთ გრძელვადიანი პროექტები, გრძელვადიანი ხედვები, თუ რა შეიძლება დავიწყოთ პირველი და რა განვახორციელოთ რის შემდეგ. ამიტომ ეს ახლა არის ის პერიოდი, როდესაც ალბათ ნებისმიერ კომპანიას, არამარტო ჩვენ, უჭირს რაიმე კონკრეტული გათვლის განხორციელება, იმიტომ რომ სოფლიო არის ესეთ დაბნეულ მდგომარეობაში და ამიტომ ჩვენც ვუყურებთ ტენდენციებს სოფლიოს. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ვართ ორი მიმართულებით ექსპორტზე მიბმული კომპანია. პირველი მიმართულება ეს არის ღვინის ექსპორტი და მეორე მიმართულება ტურიზმი, რომელიც ასევე ექსპორტია. შესაბამისად, სოფლიოში როდესაც იქნება სტაბილურობა მეტნაკლებად რაღაცა პერიოდის შემდგომ უკვე იქნება ნათელი, მაგრამ ჩვენი მიმართულება რჩება ღვინის წარმოება, გასტრონომიული მიმართულება და რასაკვირველია ტურიზმი, ანუ სტუმართ მასპინძლობის სფერო. სამი მიმართულებით ძალიან წარმატებულები ბრძანდებით. ეს არ არის სუბიექტური შეფასება, ეს არის ობიექტური შეფასება. ძალიან დიდი მადლობა. გიზურებთ წარმატებებს, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ საინტერესო ინფორმირებისთვის და ექსპერტული ანალიზისთვის. ჩვენ სმენელს შევახსენებ, რომ ჯუხმან მაის ჯორჯიას ხელმძღვანელი ნუცა აბრამიშვილი პასუხობდა გაცემა კაპიტალის კითხვებს. პირდაპირ ეთერში სარეკლამო პაუზის შემდეგ დაუბრუნდებით, ასე რომ შორს არ წახვიდეთ. ქვეყანაში მიმდინარე მთავარი ეკონომიკური მოვლენების კომპეტენტური ანალიზი. ეთერში კაპიტალის დროა სანდრო ვეფხვაძესთან ერთად. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, FM 92.3-ზე ჯორჯიან ტაიმსის ეთერში უსმენთ გადაცემა კაპიტალს.
და სანამდე ძალიან საინტერესო კომპეტენტური სტუმარი შემოგვიერთდება და განათლების მიმართულებით წარმართავთ საუბარს, მე კიდევ ერთხელ მინდა რამდენიმე ბიზნეს და ეკონომიკურ სიახლეზე მივაპყრო თქვენი ყურადღება. ნუ პირველ რიგში კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ სახაზინო ობლიგაციების აუქციონზე, ამ შემთხვევაში საუბარია ფინანსთა სამინისტროს სახაზინო ობლიგაციების აუქციონზე, დღეს ეროვნულმა ბანკმა 50 მილიონი ლარის ნომინალის ობლიგაციები გაყიდა. ნუ აი ეს შეიძლება ითქვას, რომ ორი კვირის დიაპაზონის ჭრილში არის უკვე, შეიძლება ითქვას, მესამე ტიპის ტრანზაქცია. მე კიდევ ერთხელ დავაფიქსირებ ჩემ მოსაზრებას იმასთან დაკავშირებით, რომ კი ბატონო, უნდა ხორციელდებოდეს, მაგრამ არა ამ სიხშირით. თუმცა კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ჯერა რომ მუშაობენ ნამდვილად კვალიფიციური კადრები ეროვნულ ბანკში და აქედან გამომდინარე მსგავსი ტიპის ინტერვენციები ეროვნულ ბაზარ ფულად საგრაიდო ბაზარზე უკაცრავად არ ეშლებათ. აქედან გამომდინარე, ჩვენ ამ თემას, რა თქმა უნდა, კითხვა პასუხის ჭრილში ძალიან მალე ახლო მომავალში გავშლით. კიდევ ერთი თემა, რაზეც მე მივაპყრობდი თქვენს ყურადღებას, არის ის, რომ ნუ ეპოქალური საწარმო, რომელიც ქუთაისში უნდა გაიხსნას, ეს არის ელექტრომობილების ქარხანა, რომელიც დაახლოებით 5000 ქართულ ელექტრომობილს დააგენერირებს ჩინური ბრენდი ჩანგანის კოლგის ქვეშ, ასე ვთქვათ. 2500 გაიტანს ექსპორტზე, ხოლო 2500 მოხმარდება ადგილობრივ ბაზარს. მოკლედ, აი ამ საწარმოს მშენებლობის პროცესი იყო დროებით შეჩერებული, მაგრამ როგორც კომპანიის მესვეურები საუბრობენ და მათ ეს ყველაფერი ფოტომასალითაც დაადასტურეს, პირველი აგრეგატები ის საფუძველზეც უნდა დაიწყოს უკვე ქარხნის მშენებლობა ქუთაისში, უკვე ჩამოტანილია, უკვე საქართველოშია და იმედი დავიტოვოთ, რომ ძალიან მალე დაიწყებს ეს ეპოქალური, ესე ვთქვათ, საწარმო ფუნქციონირებას და შეიძლება ითქვას კიდევ ერთი ჰაი-ტექ ქარხანა აგუგუნდება ჩვენს ქვეყანაში, რომელიც არამარტო ავტომობილებს დააგენერირებს, მათ შორის მზის პანელების მიმართულებითაც იმუშავებს, რაც ძალიან კარგია. და ბოლოს მივაპყრობ თქვენს ყურადღებას ერთ თემაზე, რომელიც ავტოპროდუქტების იმპორტიორთა კავშირმა მოგვაწოდა, ეს ნიუსი. ესე იგი, 2020 წლის პირველ ნახევარში თურმე ბენზინის და დიზელის საწვავის იმპორტი ჩვენს ქვეყანაში არის გაზრდილი 0.7%-ით გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. გასაკვირია, მე პირადად მიგვირს ეხა ამ პანდემიური ციებ-ცხელებიდან გამომდინარე, იმპორტის ეს კოეფიციენტი რომ გაიზარდა, იმიტომ რომ იმპორტზეც და ექსპორტზეც არც თუ მაინც და მაინც დადებითად მეტყველებენ ციფრები, ეხლა თუნდაც იგივე ავიღოთ გუშტელი პერიოდი, როდესაც სახსტატმა გამოაქვეყნა ექსპორტ-იმპორტის ესე ვთქვათ მოცემულობა არადეკლარირებული ვაჭრობის გარეშე და ორივე მიმართულებით გვაქვს დაახლოებით 13-15%-მდე შემცირებული დიაპაზონი, რაც ნუ საკმაოდ დიდია, თუმცა აქ არავის არ ვაკრიტიკებთ, ყველანი თანხმდებით, რომ ასე ვთქვათ ცუდი ამ შემთხვევაში არავინ არ არის, პანდემიური სიტუაცია და ვერაფერს ვერ გავხდებით, თუმცა აი ამ ციფრებიდან გამომდინარე სასიხარულოა, რომ ცალკეული ასე ვთქვათ დარგები მაინც მზარდი ტრენდით ასე ვთქვათ გამოირჩევა. აი ეს იყო და ეს, რაზეც მინდოდა მიმეპყრო თქვენი ყურადღება. ახლა მცირედი ტიხარი და ტიხრის შემდეგ უკვე ძალიან საინტერესო სტუმართან ერთად განვაგრძობ საუბარს. ეთერშია გადაცემა კაპიტალი სანდრო ვეფხვაძესთან ერთად. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, ვისაუბრებთ განათლებაზე, ვისაუბრებთ უნივერსიტეტზე, რომელიც არის პიონერი სრულ ამ სფეროს მშოვობით, ინოვაციების და ტექნოლოგიების, ასე ვთქვათ, დანერგვის კუთხით, და მინდა წარმოგიდგინოთ ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის რექტორი, უმშვენიერესი ნინო ენუქიძე, რომელიც დღევანდელი ჩვენი გამოშვების სტუმარია. ნინო, ძალიან დიმალობა იმისთვის, რომ საქმეს ბოლოს გამონახეთ დრო და ხართ ჩვენთან, ასე ვთქვათ, სტუმრად. პირველ რიგში მე ხარ შეგნებულად ვახსენე სიტყვა პიონერი და რატო უნივერსიტეტი არის რეალურად პირველი, რომელმაც აი ესე გაიარა, ასე ვთქვათ, ონლაინ სწავლების მიმართულება და შეუფერხებლად ყოველგვარ ესე ვთქვათ გადამეტების გარეშე შესთავაზა სტუდენტებს სწავლების ონლაინ პლატფორმა. მოგვიყევით რამდენიმე სიტყვით აი ამ კონცეფციის შესახებ და შემდეგ უკვე ძალიან ბევრი სხვა მნიშვნელოვანი მიმართულება განვრცობთ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა სანდრო მოწვევისთვის და წარდგენისთვის, შეფასებებისთვის. ონლაინ სწავლება ესეთი მნიშვნელოვანი გამოწვევა აღმოჩნდა ქართული საგანმანათლებლო სივრცისთვის პანდემიის პერიოდში, როდესაც პრინციპში ყველა უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებას მოუწია, რომ ძალიან მოკლე დროში, ფაქტიურად ფორს-მაჟორულ სიტუაციაში განეხორციელებინა ონლაინ სწავლება. ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტი იყო პირველი უნივერსიტეტი, ვინც არამხოლოდ უკლებლივ ყველა საგანი და სასწავლო პროგრამა, არამედ ყველა სტუდენტური სერვისი ერთბაშად შესთავაზა სტუდენტებს დისტანციურად. ეს გავაკეთეთ ორ კვირაში პრინციპში ონლაინ სასწავლო რეჟიმზე გადასვლიდან და ამით ვამაყობთ, ვინაიდან ამან ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილება მოგცა, ძალიან მოკლე დროში შევქმენით ის ტექნოლოგიური
პლატფორმა, რომელიც შემდგომში უკვე გამოყენებული იქნა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს გამოცდილება ვფიქრობთ, რომ გასაზიარებელი არის მაშინაც, როდესაც დასრულდება პანდემია და იმედი მაქვს, რომ მალე დასრულდება, მაგრამ აი ეს რაღაცა ტექნოლოგიური გადაწყვეტილებები და ინოვაციური მიდგომა გვინდა, რომ შემდგომშიც დავტოვოთ პროცესი. ხო, ეს აი ძალიან კაი თემას მიადექით შეიძლება ითქვას, ანუ როდესაც გადაივლის ასე ვთქვათ ეს პანდემიური ციებწღელება, შეიძლება თუ არა, რომ ცალკეული დისციპლინები, ცალკეული მიმართულებები შენარჩუნდეს თუნდაც ონლაინ რეჟიმში. ფიქრობ, რომ აუცილებლად უნდა შენარჩუნდეს. ჩვენ ვასწავლით პროგრამებს ბიზნესის ადმინისტრირების და საინფორმაციო ტექნოლოგიების მიმართულები და შესაბამისად აი ამ ორ მიმართულებაში არსებულ პროგრამებში გამოიკვეთა ის საგნები, რომლებიც გაცილებით უფრო კარგად გადიან იმ შედეგებზე, რაც გათვალისწინებული გვაქვს, რაც დაგეგმილი გვაქვს, სხვადასხვა ჰიბრიდული მოდელებით, მათ შორის ონლაინ სასწავლო კომპონენტის ინტეგრირებით, ვიდრე მხოლოდ პირისპირ კომუნიკაციით. ასე თქვა. ამიტომ ვფიქრობთ, რომ ნებისმიერი გამოწვევა შეგვიძლია რაღაც შესაძლებლობებადაც ვაქციოთ. ხო, ამიტომ სწორედ ის მომენტი არის, რომ ჩვენ მართალია ესეთ ექსტრემალურ რეჟიმში ძალიან სწრაფად მოგვიწია ცვლილებებთან ადაპტირება, მაგრამ ეს გამოცდილება უნდა დავტოვოთ. ნუ, საუკეთესო პრაქტიკა უნდა დავტოვოთ აუცილებლად და გამოვიყენოთ შემდგომში. ტექნოლოგიურად ხო არის ხო რაიმე ტიპის შეფერხება, თუ სრულად 100%-ით კარგად გააქვა უნივერსიტეტმა თავი ამ შემთხვევაში ონლაინ სწავლებას და შემდეგ უკვე გადავდივართ სხვა მიმართულებაში. იცით რა, იყო ესეთი პრაქტიკა, როდესაც დავდექით ფაქტის წინაშე, რომ რაღაც რაოდენობა სტუდენტებს არ ქონდათ წვდომა ინტერნეტთან და არ ქონდათ შესაბამის ტექნოლოგიებთან წვდომა, ესე თქვა, სახლიდან, საიდან ცდილობდნენ, რომ ჩართულიყვნენ პროცესში და ვინაიდან ჩვენი ვალდებულება არის, რომ თანაბარი პირობები, სასწავლო პირობები შევთავაზოთ ყველა სტუდენტს, შესაბამისად ძალიან აქტიურად ვიმუშავეთ, რომ თანაბარი შესაძლებლობები ქონოდათ ყველა სტუდენტს, ვისაც ვინც სხვადასხვა საგნის სწავლებაში თუ სწავლაში იყო ჩართული. ამიტომაც ეს გამოწვევა, ასე ვთქვათ, ამას წარმატებით შეხვდით, სადღაც ერთი კვირა დაგვჭირდა, რომ სრული წვდომა მიგვეცა ყველა სტუდენტისთვის და პრინციპში ინკლუზიური განათლების კომპონენტი მაქსიმალურად გავააქტიურეთ. ონლაინ საგანმანათლებლო სივრცის განვითარების მთავარი მიზეზი მსოფლიოში სწორედ ეს არის, რომ განათლება უფრო ინკლუზიური გახდეს და მგონია, რომ წარმატებით გავართ თუ თამას თავი. ხო, მეც ასე მგონია, რაღა დაგიმალოთ. კიდე ერთი თემა, რომელიც ნუ ეხა ინტერესებს, რაღა თქმა უნდა, აბიტურიენტებს, ნუ უკვე დაიწყო ეროვნული გამოცდები, აქედან გამომდინარე ალბათ ისინი შეარჩევენ ზუსტად იმ უნივერსიტეტებს, ყოველ შემთხვევაში თავი კრიტერიუმი ის იქნება, რომელმა უნივერსიტეტმა უფრო კარგად გაართვა თავი ამ შემთხვევაში მასზე დაკისრებულ მოვალეობებს ონლაინ სწავლების რეჟიმში. ნუ BTU ერთ-ერთია. აქედან გამომდინარე, ანუ აი თქვენი, მოდით ასე ვთქვათ, აი როგორც განათლების ექსპერტს, მაშინ ასე გითხავთ, აი მოლოდინები როგორია თუნდაც იგივე სექტემბრის? ნუ გასაგებია, რომ ჯანდაცვის ორგანიზაციებს ჯერჯერობით არ აქვს კონკრეტული გაიდლაინი გაწერილი, რა იქნება სექტემბერში. ნუ ამის, ასე ვთქვათ, ანალიზი ჯერჯერობით არავის არ შეუძლია, მაგრამ თქვენი მოლოდინები როგორია და შესაბამისად აქედან გამომდინარე როგორია უნივერსიტეტის გეგმები უკვე? კარგი შეკითხვა, ძალიან ეს არის ის შეკითხვა, რომელიც დაახლოებით 40,000 აბიტურიენტს, რომელიც აი ხო ამ პერიოდში ერთიან ეროვნულ გამოცდებზე აქტიურად მონაწილეობს და ცხადია მათ ოჯახის წევრებს აინტერესებთ, აღელვებთ. ჩვენ გვაქვს პოზიტიური მოლოდინი, ვფიქრობთ, რომ ჩვეულებრივ ფორმატში წარიმართება სასწავლო პროცესი შემოდგომის სემესტრიდან, თუმცა ცხადია ეს არ გვაძლევს უფლებას, რომ მოვდუნდეთ, ამიტომ ჩვენ მზად ვართ ორივე სცენარისთვის, განვიხილავთ იმ შესაძლებლობას, რომ თქვათ, პანდემიის მეორე ნაკადი დადგეს ქვეყანაში და ისევ აქტიური, აქტუალური გახდეს ის თემა, რაც გულისხმობს ონლაინ სასწავლო პროცესის ამოქმედებას. ამიტომაც ტექნოლოგიურად აბსოლუტურად მზად ვართ. ჩვენი უნივერსიტეტის მისიის განაცხადიც კი არის ის, რომ ციფრულ ტრანსფორმაციაში სხვადასხვა ინდუსტრიებს უნდა დავეხმაროთ და მაქსიმალური ხელშემწყობი ვიყოთ ქვეყანაში ამ პროცესის შესაბამისად. თუ ჩვენ ამას ვასწავლეთ, ცხადია, ჩვენ თავად გვაქვს ვალდებულება, რომ ეს პროცესი მაქსიმალურად ეფექტურად წარმართოთ თან შეგნით ორგანიზაციაში. ამიტომ არ ვიცი, თქვა თუ ეხლა გვისმენენ აბიტურიენტები ან მათი ოჯახის წევრები, მინდა დავამშვიდო, ვუთხე, რომ თუ მათი არჩევანი ბიზნესის და ტექნოლოგიების უნივერსიტეტზე არის გაკეთებული, განურჩევლად იმისა, როგორ განვითარდება მოვლენები, სასწავლო პროცესი გეგმიურად წარიმართება, დათქმულვადებში დაიწყება და დასრულდება, თუ იქნებიან აბიტურიენტებს შორის, უკვე ჩვენ სტუდენტებს შორის ისეთები, ვისაც არ აქვს წვდომა ინტერნეტთან, არ აქვს წვდომა კომპიუტერთან, არ აქვს შესაბამისი ტექნიკური აღჭურვილობა,
ჩვენ ყველაფრით აღჭუროთ მანდ, მათ ჩვენ გავუხდეთ უდამას ინტერნეტთან, ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციების ჩართულობით ამას გავაკეთებ და შესაბამისად შეფერხების გარეშე ისინი ჩაერთვებიან პროცესში. ძალიან მაგარია, იმედია ამ შემთხვევაში აბიტურიენტები და მათი მშობლები, გვისმენენ ახლა ცხადია და აქედან გამომდინარე მათი ინტერესებიდან გამომდინარე აიცა ყველა კითხვის პასუხი. კიდევ ერთი თემა, რომელზეც მინდა ამ შემთხვევაში კითხოთ, ძალიან დიდია უნივერსიტეტის პარტნიორთა ველი. როგორც საერთაშორისო, ასევე ადგილობრივი პარტნიორები. ხა მაგალითად ბოლო პერიოდში მე რაც დამამახსოვრდა ყველაზე ძალიან არის ის, რომ ეძმოს ეროვნული ბანკი, ეროვნულ ბანკთან ერთად მოხდა სამეწარმეო მიმართულებით ცალკეული, ასე ვთქვათ, კვალიფიკაციის ამაღლების, ასე ვთქვათ, მიმართულებების შემუშავება. აი ამ და სხვა პროექტებზე რო გვიამბოთ, თქვენს პარტნიორებზე იგივე და რეალურად აი რას აკეთებს უნივერსიტეტი ქვეყანაში სამეწარმეო სტარტაპ ეკოსისტემის განსავითარებლად. პირველ რიგში ეროვნულ ბანკთან ჩვენი პარტნიორობით რომ დავიწყო, ეროვნული ბანკი ერთ-ერთი პირველი პარტნიორი იყო იმ დღიდან, როდესაც უნივერსიტეტი დაფუძნდა, ფინანსური განათლების შესახებ თუ ციფრული მეწარმეობის მიმართულებით სხვადასხვა პროექტები მხარდამჭერები იყვნენ, რისთვისაც მადლობელი ვართ მათი ვინაიდან და რამოდენიმე ასეული ბენეფიციარი ყავდა ამ პარტნიორობა. თუმცა ჩვენი მთელი ხედვა ეყრნობა იმას, რომ ბიზნესის და ტექნოლოგიების ერთმანეთისგან გამიჯნა არ არის სწორი მიდგომა. დღეს მსოფლიოში მეოთხე ინდუსტრიული რევოლუციის პროცესი არის, რაც ნიშნავს, რომ ყველა ციფრული ტრანსფორმაცია თანაბრად ეხება სხვადასხვა ინდუსტრიებს, განსაკუთრებით ქვეყნისთვის მოწინავე სტრატეგიულ ეკონომიკურ სექტორებს. ამიტომაც ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ საერთაშორისო ტექნოლოგიური პარტნიორები ჩავრთოთ საქართველოში არსებულ ინდუსტრიების ციფრული ტრანსფორმაციის პროცესში, რაში ეხმარება ორგანიზაციას ციფრული ტრანსფორმაცია, ის პროცესებს უფრო სწრაფს და უფრო ხარჯთა ეფექტურს ხდის, შესაბამისად საქართველოს ტიპის ქვეყნისთვის, რომლისთვისაც დიდი გამოწვევა არის სხვადასხვა სექტორების სტაბილური მდგრადი განვითარება, ციფრული ტრანსფორმაცია არის ერთ-ერთი საუკეთესო, ასე ვთქვათ, გამოსავალი და სტრატეგიულად განვითარების მთავარი გზა. ამიტომ ამას ვასწავლით სტუდენტებს ჩვენ პარტნიორებთან ერთად, როგორც ადგილობრივი, ისე საერთაშორისო ორგანიზაცია. ძალიან მაგარია და ბოლოს სტარტაპ სტატუსი. აი ამ კონცეფციაზეც მინდა კითხოთ რამდენიმე სიტყვით, საკმაოდ საინტერესო ჟღერადია, იმიტომ რომ ერთ-ერთ კომერციულ ბანკს აქვს მსგავსი ტიპის მიმართულება, არ დავასახელებ ახლა კომერციულ ბანკს, რა თქმა უნდა, მაგრამ სტარტაპ სტატუსი რას გულისხმობს? პრინციპში შემიძლია ვთქვა, რომ აი ახლა ამ წუთას შეგვიძლია დავაანონსოთ ეს, რომ ჩვენ განვიხილავთ იმას, რომ სტუდენტებს მივანიჭოთ სტარტაპის სტატუსი, რომლითაც შერჩეული სტუდენტური ჯგუფები ისარგებლებენ მთელი რიგი ბენეფიტებით. იქნება ეს მათთვის საოფისე სივრცის საჩუქრად დათმობა, მარკეტინგული, ფინანსური, იურიდიული სერვისების საჩუქრად უზრუნველყოფა, წვდომა მენტორობასთან და ფანდრაიზინგის სხვადასხვა პლატფორმებთან, წვდომა საერთაშორისო ორგანიზაციებთან თუ მათი ბიზნეს იდეების საერთაშორისო კომერციალიზაციის კონტექსტში. ამიტომ ეს არის ესეთი უჩვეულო პრაქტიკა საქართველოში, არც ერთი უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულება ამას სტუდენტს არ თავსებს. თუმცა დაუბრუნდეთ ისევ ბიტიუს მისიას, ჩვენ გვინდა, რომ მნიშვნელოვანი აქტორი ვიყოს ზოგადად სამეწარმეო ეკოსისტემის ფორმირების ქვეყანაში. ამიტომ ვფიქრობთ, რომ დროული არის ამის გაკეთება და შემდეგ სემესტრიდან ჩვენ სტუდენტებს ამ სიახლეს უკვე შევთავაზებ და დარეგისტრირდნენ და ძალიან მაგარია. მე პირობას ჩამოგართმევთ, რომ აი ეს თემა კიდევ არაერთხელ უნდა გავშალოთ, იმიტომ რომ კონცეპტუალურად ეხა ისეთი საინტერესო მიმართულებები დაასახელეთ, რომ მე პირადად ბევრმა მნიშვნელოვანმა კონცეფციამ ამომიტივტივა თავში და აქედან გამომდინარე ამ თემაზე აუცილებლად კიდევ ერთხელ ვისაუბრებთ. ძალიან ენერგიულად წარიმართა ჩვენი საუბარი, თუმცა აი ჩვენი უმკაცრესი დიჯეი ნინა გვატყობინებს, რომ ყველანაირ დროს გადავაჭარბეთ. ნინო, ძალიან დიდი მადლობა მიდეკა. მადლობა თქვენ. სტუმრობისთვის გისურვებთ წარმატებებს, ჩვენს მსმენელს შევახსენებ, რომ ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის რექტორი ნინო ენუქიძე პასუხობდა ჩვენს კითხვებს. მაშასი ამ დროისთვის სულ ეს იყო ქალბატონებო და ბატონებო, ერთმანეთს უკვე ამ ფორმატში შევხვდებით პარასკევს. და ძალიან საინტერესო ბიზნეს და ეკონომიკურ თემებს მიმოვიხილავთ, ბიზნეს ტემპერატურას ავწევთ, შეიძლება ითქვას. მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით და ბედნიერ საღამოს გისურვებთ. ქვეყანაში მიმდინარე მთავარი ეკონომიკური მოვლენების კომპეტენტური ანალიზი. ეთერში კაპიტალის დროა სანდრო ვეფხვაძესთან ერთად.